დღე მშვიდობის გაუმარჯოს. მე ხო თქვი რომ შორენას ვეკითხები, ხო თქვი მეთქი რომ დღეს ფეხი ფეხზე გადადების ვიდეო მაქვს. დღე მაქვს. ეხა განახოთ რა არის ფეხი ფეხზე გადადების დღე. ამ წამს დავივარცხლე თავი, ტოლ მეტყობა კიდეც. მაგრამ დღე უნდა განახოთ. არ მორჩენი კვლავ. იქ ივანებ და არ აქ. დილას ბავშვები წავიდნენ მარშრუტკით, დილით ცოტა უფრო ადრე, ვიდრე გადიან ხოლმე და ამიტომ ბარბარემ ვერ მოასწრო და მე მოვასწარი. უბრალოდ არ ამელაგებია. მარტო ეგ მოიცადეთ. ეს და აქაც. არაფერიც არ გამიკეთებია, აი ეგრე. ეხა ჩავწერ ვიდეოს და აი ამ ვიდეოს თქვენ რო ნახავთ, მაგ დროს უკვე გაკეთებული, ვაიმე დედა ფეხი მივარტყე. გაკეთებული მექნება. რას ვაკეთებდი ამ დროის მანძილზე? ცოტა ხანი მეძინა. ვუყურებდი მონადირე კრეივენს, აი ეგრე. დიახაც. რატომაც არა და ვჭამე კარალიოკი და ვაშლი. საჭმელიც, ჩაიც, ყავაც, მოკლედ დღესა მაქვს ნებივრობის დღე. გადავიწევ ერთი წამით. წეღან შემცივდა. ძილმა იცის. ძილის დრო შემცივდა. შორე ხელს არ მოვკიდებ დედას გემცემით, მას უბრალოდ ეს ჩამოვიწე. რა მოხდა მერე? აი მართლა ჩვეულებრივ რო ვიფიქროთ ყველა რო ხშირად არა ხალხ, ხშირად ესეთი რამე რო გავაკეთო, გამაგდებენ. ანუ მართლა რო ხო გუშინ ხო მართლა მაგრა ვიმუშავე, აი ძვირფასად. ეს რაც მინდა, მაგრამ იყოს. მართლა კარგად ვიმუშავე. ისინც გავაკეთე, რაც არ უნდა გამეკეთებინა და თქვენთან ჩაუშვი ჩემი თავი, რომ მეთქი პირობას გაძლევთ, გააკეთებს. ხო და მაგის გამო ხო გავაკეთე, რომ თქვენთან უპირობო ქალად არ გამოსულიყავი და თან ამით ჩემს თავს პატივი ვეცი და ხელი წაუმართე, რომ დამემთავრებინა. აშკარად მარცხენა თვალით ვერ აგხედავთ. აუ სათვალის გაწმენდის იმას ნუ მთხოვთ ეხლა შედი სადე რამით გაწმინდეო, ტილოთიო იმითო სათვალისათი. მეზარება გაწვინდე. საწოლი არ ამილაგებია ერთი, ტილო არა ყვლიკი. მთავარი ერთი ნახოლეტი ვიპოვო რომ გამოვიხედ და რჩენი არ მინდა. რა მოხდა მე? ვიზარმაცე. მართლა. თან ისე რომ საჭმელც არა მაგ გასაკეთებელი, ანუ საჭმელი როცა გაგასაკეთებელი ვერ იზარმაცებ. არ გამოვა. მაგრამ გინდა გითხრათ ეხლა რამდენ ხანში მოვრჩები ამას? ამას მოვრჩები მაქსიმუმ 10 წუთში არა, უნდა გავასწორო სხვა არაფერი. კაი 10 წუთი გოგოების საწოლი და კაი რა 1-15 წუთი ის. და მტვერსასვიდისად შემოვიქვე 1 საათი. 2.5. ცაბის ნახევარს მოვასწრებ. არა, არ ვერ მოვასწრებ თან ვიდეოს ხო წერ სამსახურში ვარ ეხლა. ხო და ერთ სიტყვით, ერთ წუთი მოდი აქ. ცოტა თმაში შევიკლო თორე. ცოცხლიდან ახალ ჩამოსულსა ვგევარ. ეხლა შორენა დაიწყებს თმა აქამდე შეგეკრა. ქალო, სარკეში არ ვიყურები. გუშინ ლაშას შევჩივლე მტვერსასრუტზე. რომ მეთქი ესეთი ოინი მოუვიდა ჩვენ მტვერსასრუტს, მუშაობს, მაგრამ. შეიძლება, ანუ რო დაიწყო, სანამ ოთახს ბოლოში გახვალ, შემოგაკვდეს. ამიტომ უმტვერსასრუტოდ მე ვარ ხელები და ფეხებით შეკრული, ხელფეხშეკრული, რანაირად ავთქვი. აჰა. აი ესე, ადამიანივით. ხო და ხვალეო, თუო სკოლასო მალე მოვრჩები, ნუ მოკლედო, ხვალ საქმეს თუ მალე მოვრჩებიო. წავიდეთ East Point-შიო. და მოვიტან მტვერსასრუტს. არ ვიცი როგორს რანაირს. დაახლოებით ვფიქრობ, რომ 300-400 ლარიან ზომაში ჩავეტიო, რა ვიცი. მე მგონი ნორმალური იქნება რა. გამოწერით აღარ მინდა. ეს ერთხელ გამოვიწერე, გამომადგა. ალალად ვიტყვი, ამ მტვერსასრუტმა იმუშავა ვირივით, ჯორივით და რა ვიცი. ხო და ხვალე იქ რომ მივალ, გადავხედავ რა როგორ რანაირად მაგაზე ძვირიანი არ მინდა ეხლა 200 ლარიანმა იმუშავა ორი წელი და წესით უნდა 5 წელი ემუშავა, მაგრამ არა მუშაობს. უბრალოდ ის დავაზიანე მე თვითონ გადამივარდა და შეიძლება მაშინ დაიბზარა და დასუსტდა მოკლედ ეს ჭიქა რაშიც მაგის გარეშე მოკლედ ბუდე იმას რა ქვია წინა მხარეს და იმას მატორს ერთმანეთში ვერ დააკავშირებ შუა ადგილი. ხო, ანუ ჩემი ბრალია. ზინგერის ბრალი არ არის. უი, მანიკიურები წავივს ხალხნო. კეივენის თუ კრეივენის ყურებაში შემომესვა მანიკიურები. სხვათა შორის ამის ყურება, ამ კრეივენის ყურება მინდოდა მონადირე კრეივენი. იმაში. კინოში, მაგრამ იმ პერიოდში, როდესაც დაახლოებით 7-ისკე უკვე რო ოჯახს სცალია, ეგ სეანსები არ იყო, ანუ გვიანი რა, სულ იყო რაღაცა 5-4 და ვერ ვუყურეთ. გუშინ ვუყურე იმას ჯენიფერ ლოპესის ფილმებს. ერთი არის შარშანდელი და ჰქვია დედა. ძალიან კაია გირჩევთ. მეორეს რას ვუყურე? არ მახსოვს. მე მგონი კაცო, ვაიმე. არ მახსოვს რას ვუყურე, მაგრამ უნდა მეთქვა თქვენთვის, რომ გირჩევთ მეთქი და უყურეთ. აი ხა ერთ წამში ვნახავ რა ფილმს ვუყურე და ეხლავე გეტყვით. როდესაც გაინტერესებთ ხოლმე ვიღაცა კონკრეტული ადამიანი, შეიძლება ზოგმა არ იცოდეს რა. ზოგისთვის ჩვეულებრივი მოვლენა იყოს. საძიებო ველში, ფილმის საძიებო ველში ჩაწერთ სახელი და გვარს იმას, რა ქვია, მსახიობის და მე ამას ვაკეთებ ხოლმე აჭარანეთზე. ხო და ყველა ფილმს ამოგიყრით მისი მონაწილეობით. ხო, უყურე დედას და ძალიან მაგარი ფილმი. არ ვიცი რატო არ მქონდა ეს ფილმი აქამდე ნანახი, 3 წლის წინანდელი გამოშვებული ფილმია. ჰქვია შემთხვევითი საქმრო. აი უმაგრესი კინო იყო. ძალიან მომეწონა, მიყვარს ესეთი ფილმები და მართლა კარგი იყო. ასე რომ გირჩევთ ორივე ნახოთ. ზოგადად ეს მსახიობი მომწონს. აი ეგრე გავატარე დღე. დღევანდელი ჩემი გეგმა ისეთი არაფერი არ არის. მართლა ეხლა ხელს მივკრავ, მოვკრავ და მოკლედ ხვალე თუ წაველი მტვერსასრუტის საყიდლად, რა თქმა უნდა, თქვენც წაგიყვანთ და მერე ნახე ქროლვა. არაფისო. ეხა იცი რას ვაპირებ? მე მაქვს პოლის ჯოხი, აი ესე რომ უნდა ჩააყოფინო თათები, ხო იცით? თავის ტილოში რა ვეღარავ. ეგ ტილო რომ კარგად გავწურო. აი ეს მინდა, აი კედელზე რომ რაღაცას იკეთებს, აი აბლაბუდის მსგავს, აი ესე. ანუ ცოცხი მაქვს აბლაბუდების და აი თვითონ ცოცხი რო გაუშვა, კარგად ვერ იღებს. ის რო გაუსვა. აი, კაი იდეა ხო იცი შენ? თან ის არის კარგად აი იმეებში. ზანავესკებში კი არა და რა ქვია იმას? ფარდარაზეც კიდია, რა ქვია? აიმე!. აი ეგ რო კიდია ხოლმე, ხო იცით? ღმერთო ჩემ. ბილობილი მინდა. ამ გახსენებაზე, სანამ ზანავესკა რა ქვია, რაღაცა ქვია, გამახსენდე. რა ქვია და დავგუგლო. ეხა მე თუ სად რაზე იკიდება ფარდები, იცი? Google-მა თუ იცის, რაზე იკიდება ფარდები, ვნახოთ. ვერ ახარ შენაო რო დამიწერეთ, ხო ღირსი ვარ. რაზე იკიდება ფარდები? არა, ფარდები ამოვიყარა. ფარდები შევარჩიოთ, ფარდები შევარჩიოთ, როგორ შევარჩიოთ ფარდები? არა. გამახსენდება მოკლედ რადაც ეხა ბილობილზე გეტყვით. ბილობილზე ამბობენ რომ მართლა კარგიაო. და ისა პრავის მოწმობაზე ამბობენ კიდე რომ აი ეს ყველაფერი გამოიწვია კორონამ. ოღონდ მართლა მეც ხო ვაკვირდები. ეხა მაშინაც არა ვბრწყინავდი რომ რაღაცა შეიძლებოდა ვიცოდი და ენის წვერზე მედგა და ვერ მეთქვა. და ისა კორონამ მართლა აი ეხა კიდე რა მიჭირს. ელემენტარული რო აი ბოთლი რო ბოთლია და ჭიქა რო ჭიქა, იმის სიტყვის ვერ გამოვთქვავდი. ხო ვიცოდი რაც იყო, ვერ ვამბობდი. იგივენაირად მომივიდა ეხლა. არა ქვია, გუგუ რა ქვია. ვაიმე, ის მეორე ტელეფონი სადა მაქვს? ორი წამით რა, სულ რაც გადაუღებ. იქნებ იმან გუგუ ისე იპოვოს. ერთი წუთი. ხო და თან გადავუღე და თან ვამბობ, რომ პრავის ბილეთების ძიებისთვის ვერა მაქვს საქმე კარგად ხალხო. პრავის ბილეთების ჩაბარებისთვის კაი ყოფილა ბილობილი ბილეთები რო ისწავლო. კარნიზი, ქალო რა ჟალუზი. კარნიზი ვერა ვთქვი? რა ვთქვი, წეღან ზანავესკა მეთქი. კარნიზი. კარნიზებზეა მტვერი და მაგას ვამბობდი, ის კარგად აიღებს მე. კარნიზების კედელზე, იქეთ, აი სად ვერ ვუდგები ვერანაირად რა, შუშების წმენდის დროსაც კი. ხო და იმას იმ ფრთას ჩავაყოფინებ. მოკლედ, ეგ დავადგინეთ, კარნიზი ყოფილა. დაიმახსოვრდა. თუ ვერა და მიუშვირე ტელეფონი, უცბად Google-ი გეტყვით. ისე ვერ მიხვდა ბუეტი. ბილეთები რო ჩააბარო, ერთს ვთქვია, ვისგანაც გავიგე მე. ვკითხულობდი, ვიცოდი და მავიწყდებოდა. იმ წუთას წავიკითხავდი, ვიცოდი, მერე მავიწყდებოდაო და მიუშველებია ბილობილი. და იდეალურად ჩაუბარები. ეხა მე რასაც ვატყობ და ვფიქრობ. აი ქვემოთ მხარეს რომ მოვხვდები ნათიასთან, აფთიაქართან, სადაც მე ხშირად დავდივარ ხოლმე, ერა არის. ესა. მივალ და ვკითხავ, რომ ნათი, აი ეგ მინდა. როგორ დავლიო ეგეც მინდა. და დავიწყებ. არ ატეხავს რა ეგეთი რაღაცეების მიშველება. ჯერ ის უნდა აღიარო, რომ ასაკში შედიხარ და ვეღარ ახარ კარგად. მთლად გემრიელად ვეღარ ახარ. მეორეც ისა, რომ მართლა საჭირო. რასაც ვატყობ ხოლმე შეიძლება ძალიან ელემენტარული რაღაცა, ანუ ჩემ თავსაც რო შენიშვნას ვაძლევ, რომ ეს როგორ დაგავიწყდა, აი ეგ მომდის ხოლმე. და გულს იმით ვიმშვიდებ რა, ეხა ეგ რა გასახარია და რაღაცა, მაგრამ ჩემზე პატარებსაც რომ მოსდით, მე ვამბობ, რომ მთლად ციბერის ბრალი არ არის თქო ეს. მე კატა სიზმარშია და კნავის. ხო გავაღვიძო. კოშმარი არ ნახოს. მერე მინდა ერთ თემაზე ჩავწერო ვიდეო. ხო და სავარაუდოდ მერე ჩავწერ. იმიტომ რომ ჯერ ესენი მაგასალაგებელი სანამ ვეყაბართება, რომელი საათია 1:25, სანამ დამადგებიან და იტყვიან რას აკეთებდი ამდენი ხანი. არც დავმალავ, არც არაფერს. აი ეგ ვიწექი მშვენივრად, 1.5 საათი მეძინა, ავდექი გავაგრძელე ფილმის ყურება. რა მოხდა? ეხლა მაქვს ჩართული ჯენიფერ ლოპესის და ის კაცი როა თავმოტვლეპილი კაცი, რა ქვია? ჯეისონ სტეთჰემი. მაგისი პარკერი ჰქვია ამ ფილმს. ნანახი მაქვს, მაგრამ ჩავრთე რა ვიცი. მართალია ეხლა ჯერ ამის ყურების შანსი არ არის, უნდა მართლა ავდგე და ადამიანობა გამოვიჩინო და გავტოკდე. ყველაზე ძალიან რაც გულს მტკენს და გულს მინაღვლიანებს, ეხლა არის საუთობელი. მაგრამ აი ორი კვირის წინ როგორც გავაკეთე, ეგ რო გავაკეთო, კაი გოგო ვიქნები. ყველაფერი დავაუთოვე, ყველაფერი და მთელი ორი კვირის მანძილზე აი ლაითად ვიღებდი უთოს, აი იმ წუთ აი დაკეცილი რო იყო და ნაკეცი გამესწორებინა, აი მაგიტო. ხო და ეხლა ვფიქრობ ეგ ხო არა ვქნა. თან მეძარება. დილას ლაშა ცოტა გვიან წავიდა, არა მაქვს გაკვეთილებიო დილით რაო და მარშრუტკას გაყვნენ ბავშვები. სკოლის მარშრუტკას და გავედით, გავიყვანე ერთი ფუმფულა კატა. ჩვენ ოთხი და ერთი კატა მივდიოდით სკოლაში. მე რა მივდიოდი, მე და კატა ველოდებოდით. ხო და ისე, გავაცილეთ ესე ბავშვები დილით გავიყინე გარეთ, ხალათით ხო არ გავიდოდი. როგორ შეიძლებოდა ეს ჩვეულებრივ გახვიდი ხალათით გარეთ, რა მოხდა? არც არა. სკოლის მარშრუტკა მოვიდა. მაგრამ აქ არ გააჩერა უეჭველი არ მოიყვან არც ერთი, რადგან ლაშა მოიყვანს. აუ, ეხა კარების ხმა რო დაფრახუნდეს. ეხა ვფიქრობ, როგორ უნდა ვიმართლო თავი, რას ვაკეთებდი. დავმძიმდე, დავეცე დაბლა, ვითომ გული მაქვს წასული. ოი, საღამოს კარტოფილს შევწვავ და ეგ არის. არა, მართლა მაინტერესებს, თქვენც ხო გაქვთ ხოლმე ესეთი დღეები, მარტო მე ხო არა ვზარმაცობ, აი ესეთი არაფრის კეთების. აუ, გარეთ ისეთი ამინდია. ჩემი გოგო, მოდი შორენას შენი თავი რო არ დავანახო, ისე ვერ გაგიშვებ. ჩემი პრინცესა, ჩემი თეთი პრინცესა. მოი შავი. შავი ყოფილიყარ, დედას ლამაზ. შორენა მათქო, ძალიან მინდა ხოლმე მაგის დანახვა. მართალია ვერ ვიტანო, მაგრამ ხშირად გამოაჩინე. იმიტომ რომ შეუყვარდი შენ. ისე მჯან დაეწოს შორენას. ჰა გოგო, ჩემო პრინცესა გარეთ გინდა? წადი. გამიშვ, ქალო. წახვალ, გაგიშვა? მიუხედავად იმისა, რომ გარეთ არის 9 თვალამზე, საოცარი სიცივე აქვს. სოფო ნადირაძემ გააზიარა რაღაცა. მაგებ კარგად აზიარებ და ჩაჩიგ რო გამარჯვება თქო, ეგ არ გინდა, წელანკოდ არა. აი, რა გააზიარა აბა, ნახოთ. შენ რაღა მოგივიდა ტელეფონი? აჰა. გაქრია. ადე მანან, ადე. ადე. ზარმაცი ვლოგი ექნება ამას. ამას ეწერება ზარმაცის ვლოგი, კი, აი ეგრე. ზუსტად. გუშინ ამ დროს ქალივით ვიყავი, იქით ეცი, აქეთ ეცი, სამი ვიდეო მქონდა ჩაწერილი. ჭკვაზე არ ვიყავი რაღაცა და ეხლა აი მე. არანაირად. არც სურვილი მაქვს, არც განწყობა, არც ხელშეწყობა. არა და ისეთი ამინდია. სარეცხის უნდა ეცე, ფარდებს უნდა ეცე, თეთრეულს უნდა ეცე. იყოს რას მეშლის.. დასვენების დღე მაქვს აღებული. ხვალეც. ხვალ შაბათია. აი მე უნდა დავიძინო, აღარ ავდგები. ხვალ მთლად სიზარმაცის დღე მექნება. შორე პირველ საათამდე იმაზე, ან არა, ორამდე არ მომწერო ვიდეოზე, იმიტომ რომ არ იქნება. იმიტომ არ იქნება, რომ მეძინება. უი, ეხლა ცეკვა უნდა ჰქონდეს ნინოს. უი დედა. მანან ამას დააფარე. ეხა ნენელა მოდი ხასიათზე. 2000 ჯერ იყივლა მამანმა უკვე გაუშვა ეს კატა თორე. ტუალეტში ისე უნდა მოძრაობს, ერთ ადგილას ვეღარ ჩერდება. აჰა. ადე მანან, ადე. დავიწყოთ. დაგემშვიდობებით ეხა ხალხნებო. მომავალ ვიდეომდე და იმედია მომავალი ვიდეო არ იქნება ამ მდგომარეობიდან ჩაწერილი, თორე ჩემი კერასინკა და ისინი გარეთ იქნება იმასთან ჭიშკართან დალაგებული, რომ გავალ გავიყოლო. ოღონდ მართლა. ეს იყოს დაგვჭირდება. ეს სარეცხი შევიტანოთ, დავკეცოთ და ასე შემდეგ. მოდი ახლა ამას შევიტან ჩვენ ოთახში და ბოლო შევალ იქ. აი ესე, ნახეთ რა კარგია. აი ეგრე. და დავიწყებ აქედან. ამ ოთახიდან. რომ ელ დაარეცეს ბარბარეს რომ მოვა. ეს ფეჩიდან დავკიდოთ. ივართქლებს ეგ ადგილი და ამით ვწმენდავ ხოლმე და მშრალს ვაფენ, რომ არ დაზიანდეს ახალ გარემონტებული რამე რუმეები. წავედი ხალხონო, მართლა უკვე სიზარმაცესაც ზუღარი აქვს და მივხედო აქაურობას. აბა ჰე, თქვენც გაკეთეთ ხომ ეს რაღაცა, არაფერი არ შავდება, საერთოდაც კი.